ჩვენ გაცილებთ მესამე ნაწილში საუბრობთ უკვე TBC ბანკის ახალი პროექტის შესახებ მულტიმედიურ საიტზე არტარეა G ეს ახლა ხუთწლები და ჩვენი სტუმრები არიან. ჩვენი სტუმრები არიან, ესე იგი ამ საიტის ბლოგერი ნინო დარასელი, პირველი წარმოგიდგენთ. პროექტის კოორდინატორი სოფო ხუნწარია. ასევე ბლოგერები ბატო წერეთელი, სერგი გვარჯელაძე, ნიკა მარჩაიძე, აი ისინიც. პოსტორად ყველაფერი. ერთი პატარა ის იყო, არა ბლოგერები, არამედ ბლოგერები, იმდროში აბოლოდ დიდია. ესენი არიან ვიდეო ბლოგერები. მოდი ჩვენ მოგვიყვევი რა არის ეს არ როგორ ქვია არტარია ჯი. არტარია ჯი, ეს არის უპრეცედენტო პროექტია პრინციპში საქართველოსთვის. TBC ბანკის წყალობით და დამსახურებით, ანუ არის TBC ბანკის ვებ პორტალი, მულტიმედიური პორტალი არის, რომელზეც რამდენიმე პროექტი ერთდროულად ჩაშვებული და მათ შორის TV2.0, რომელიც აერთიანებს თითქმის ყველა მედია საშუალებები, ესე ვთქვათ, ერთად ჩემოდის. ბლოგერები, როგორც ვახსენე, ანუ ვიდეო ბლოგერები აკეთებენ ესეთი პოპულარული ენაზე რო ვილაპარაკოთ, არის გადაცემები, მაგრამ რეალურად არის სტრიმი, ანუ აკეთებენ რაღაცა ვიდეოებს, ესე ვთქვათ, და არიან ასევე ბლოგერები, ბუნებრივია, რომლებიც დაწერენ გარკვეულ ტექსტებს, ესე ვთქვათ. ის მენ ლიკა კითხვა ქონდა. არა, ესეთი პროვოკაციული სლოგანი გაქვთ. გამორჩა ტელევიზორი იმედია იმას არ გულისხმობ. ჯერ არ გამორჩა ქონდა. ეგ ვინ გამორჩა? იმედია იმას არ გულისხმობ, რასაც ჩვენ მე გავიფიქრე უცებ. ანუ რას? რო საერთოდ გამორჩოთ ტელევიზიები და გადავიდეთ? არასდროს არ გამორჩოთ ტელევიზორი, რას თან? მე ვფიქრობ, რომ ეს პროექტი, რომელიც აუცილებლად მიუთითებს იმისკენ, რომ დადგა ახალი ერა. და ჩვენ უკვე ფაქტიურად გადავინაცვლებთ აუცილებლად ამ სივრცეში. ფაქტიურად ალბათ ვერაღაც მიხვდებით თუ საიდან ვიღებთ ამ სიგნალს. იქნება რაღაცა გარკვეული სკრინი, რომელზეც მივიღებთ ინფორმაციას და ერთი ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია, რომ ეს არის ის ერა, სადაც მე იმედი მაქვს, რომ პოლიტიკური ინფორმაციას გადაუჯოკრავს კულტურული ინფორმაცია და ის უფრო მნიშვნელოვანი გახდება, უფრო საინტერესო იქნება და ჩვენი მიზანია ფანტასტიკური. ეს არის მომავალი, მე ვფიქრობ, რომ შემოქმედება არის მომავალი და არა პოლიტიკა და ჩხუბი და აღმაყალი. სწორედ ამითი შეგვიძლია ჩვენ შევცვალოთ ეს ქვეყანა. ეს არის ძალიან ჰუმანიستური პროექტი, ძალიან პროგრესული ჩემს აზრით. ის ადამიანები, რომლებიც გაერთიანდნენ ამ პროექტში, ფაქტიურად ყოველას მათ თქვენ იცნობთ, სხვადასხვა მედიის წარმოადგენ, ანუ მედიის მომხარებელი იცნობთ მათ, ეს არის ნაწილობრივ ადამიანები, რომლებიც თავის დროზე ძველმოდურ ტელევიზიაში მუშაობდა. ეს არის ადამიანები, ეს არიან ადამიანები, რომლებიც თქვა სცენაზე დგანან, ფოტოებს იღებენ, ფილმებს იღებენ და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ეს არის საწესი იმისი, რაც მოხდება თქვა აი შემდეგი 10 წლის მანძილზე, არა მარტო საქართველოში, არამედ მთელ მსოფლიოში და თანაც ჩვენ აღარა ვართ ეს რაღაცა გამოკვეთილი ქართული პროექტი არ არის ეს. ეს არის ის პროექტი, რომელიც გლობალურად ახალგაზრდა ადამიანებს დააინტერესებს. ყველა რა ჩაერთოს. და მე ვფიქრობ, რომ ყველას ექნება საშუალება. ორდენი ფიქრიათ ზე. სპორტზე სპორტზე ფანში არა წელს, არამედ მომავალ წელს ალბათ სპორტის ესე ვთქვა ჩემოვა ეტაპობრივად და არა მარტო სპორტი. თუმცა ეხლა როგორც სერგი მახსენა, ანუ არის მხოლოდ ხელოვნებაზე ორიენტირებული ეს პორტალი და ასევე განათლებაზე ორიენტირებული, იმიტომ რომ ასევე იქნება ძალიან ბევრი მასტერკლასები, რომელიც ვიზუალურად იქნება გადაღებული, ასე ვთქვა, ვიდეო სახით და ვატო წერეთელი არის სწორედ ამის კოორდინატორი, ვატოსაც შეუძლია ამას და. მოდი სანა ვატოსთან გადავალთ, მე ნიკას მინდა ვკითხო და ეს თანმიმდევრობით ხო რა არამდენ გამოვთ. ნიკა, შენ ამ შემთხვევაში მომხმარებელს რას თავაზობ შენი სახით? მე ვთავაზობ, ერთი ვთავაზობ მუსიკალურ ვიდეოს, მოუწვე სხვადასხვა მუსიკოსის. რომელიც მე გავაკეთე, რომ მუსიკოსს მე ავირჩა. ანუ აგარიშებს რაღაცა გარკვეული მუსიკოსების თვის გაკეთდება ვიდეოები. მეორე ვთავაზობ გადაცემას მუსიკაზე, რომელიც იქნება პრინციპში ესე პირდაპირ ეს იქნება რეალურად როგორი რაღაც ის პარალელური მუსიკა, რომელიც ვითარდებოდა მეინსტრიმის გვერდზე და რომელიც პირდაპირ კავშირშია ძალიან ბევრი და სულ იქნება ლინკები პრინციპში. აი პირველი გადაცემა იქნება პირველ ელექტრონულ ინსტრუმენტზე და იქიდან წამოვა დღემდე. პირველი ელექტრონული ინსტრუმენტი გაკეთდა 1753 წელს. ასე რომ უკვე საინტერესო არის მე რა ხფრა მოხდება. ეს არის ორი. საინტერესო ინფორმაცია. ძალიან საინტერესო. იყო ელექტრონული ინსტრუმენტი პირველი. ძალიან საინტერესო ინფორმაცია იქნება, ძალიან ბევრი, არა მარტო მარტინიკას გადაცემაში, ასევე სერგის და დარსოს გადაცემაში, ცალკე დარსოსთან ბლოგში, ცალკე ვატოზე. მოდი ვატოში უბრუნდეთ.
შენ შემთხვევაში? ანუ მე ვაკეთებ ჩემ ასე ვთქვათ ვიდეოებს, რომელიც დაახლოებით თვეში ორ ვიდეოს გავაკეთებ. მე მინდა რომ იყოს ეს ძალიან მრავალმხრივი და ბევრი თემა, ანუ არაერთ გამოკვეთილად ადამიანზე ან რაღაც თემაზე. და გარდა ამისა, ეს რაც სოფო მახსენა ლექციების და მასტერკლასების პროგრამა კეთდება. ანუ ვეცდებით რომ ესეთი მნიშვნელოვანი ადამიანების ლექციები ჩავწეროთ და რაღაცნაირად დავაფიქსიროთ. ეს რაღაც მომავლისთვისაც და დღესაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება ყველასთვის. აი ხო ვიდეო მინდა შენაზე დაწერე. აი მეც ასე მე არ დავწერ, მეც ვარ ეგეთებული ბლოგერი. ბლოგერი ხარ შენ? თუ სედლთან ერთად ვაკეთებ ერთად გადაცემას სელექტორი. რომელიც გეკეთება ძალიან საინტერესო, ეს იქნება ექსკლუზიური პროექტი, რომელიც ეთისყვით მოგაწვით რაღაც ინფორმაციას. ნებისმიერ სფეროს არ იქნება მარტო მუსიკალური პროექტი, ეს იქნება ნებისმიერ სფეროდან თქვათ კულტურულ საგანმანათლებლო ალბათ შემეცნებითი, ეს იქნება ჩარტები, ამ გადაცემაში იქნება ჩარტები, იქნება ექსკლუზივი. აი თქვენ გადაცემაში ხა იყო თქვათ როგორ გავაკეთოთ რაღაცა, ხო, ან ფაბრი თუ სხვადასხვა ფაბრი, რომელსაც ჯიბეს ჩაილი. სხვადასხვა რაღაც საინტერესო ვადევნებდი ხა თვალყურს. ჩვენ გვექნება ასე ვთქვათ რაღაც რჩევები, ოღონ მაგალითად ჩვენ გვექნება როგორ გავხდე დიჯი მაგალითად. ან მაგალითად როგორ გადავიღო ფოტოშოპის გარეშე, როგორ მივახციო რაღაც სასურველ შედეგს და ასე შემდეგ. და საერთოდ ამ პროექტის შესახებ მინდა გითხრათ, რომ აი არაჩვეულებრივი პრეცედენტია თავისთავად, იმიტომ რომ ესეთი რაღაცა მე მგონი ხო შეთქოში ესეთი მასშტაბით ხა არიან ცალკე ხა ბლოგერებიც არიან ცალკე რაღაცა ვიდეო ბლოგებსაც აკეთებს ესეთი მასშტაბით, რომ ასეთი საინტერესო ადამიანების თავმოყრა ყოფილიყო ერთ წერტილში და ერთ სივრცეში, ხო? არ ერიაქვია, ანუ ის რომ ერთ ადგილას მომხდარიყო ესეთი კოორდინირება ამდენი საინტერესო ადამიანის, მე მგონი აქამდე არ ყოფილა, მაგრამ ვიცი რომ მზადდება სხვებიც, რაც მეტი კონკურენტი იქნება მით უკეთეს და თქვენთვისაც რა თქმა უნდა რო თქვით რომ არ გამორთოთ ტელევიზორიო, თქვენთვისაც სტიმულია, იმიტომ კონკურენტები ვართ იმისათვის რომ არ გამორთოთ ტელევიზორი, თქვენც ალბათ მოგიწევთ რომ რაღაც უფრო საინტერესო აკეთოთ. ცოტა ამბიციური განცხადება ხო არ არის დიჯერობით დასახსნა? მე მგონია რომ არ არის ამბიციური განცხადება, იმიტომ რომ ეს არის დრო, როდესაც ჩვენ გარკვეული თაობა ფაქტურად აღარ უყურებს ტელევიზორს, არის გარკვეული ნიშა ადამიანების, რომლებიც დილიდან იღვიძებენ და ფეისბუქით იწყებენ. ამიტომ ეს უნდა ტელევიზიაში ჩაანაცვლოს ტელევიზია. მე დარწმუნებული ვარ, მე დარწმუნებული ვარ, რომ იმ სახით როგორც არის, როგორც აღვიქვა დღეს, როგორც კონზუმს ვაკეთებთ ამ მედიას, ეს აღარ იქნება, იმიტომ რომ ჩვენ ნახავთ იმას, რაც ჩვენ გვაინტერესებს, იმ ადამიანებისაგან, რომლებიც ჩვენ გვაინტერესებს, ვისი ნდობაც ჩვენ გვაქვს. ეს იქნება პოლიტიკური ინფორმაცია თუ ეს იქნება კულტურული ინფორმაცია, მაგრამ ეს აუცილებლად მოხდება და ეს ხდება უკვე დღეს. და ეგ ნდობა ვისი აქვს და ვისა რა გვინდა ჩვენს ამას? ნდობა ნებისმიერი მედიაში ჩნდება მხოლოდ და მხოლოდ გამოცხილებით და მე იმედი მაქვს რომ აქ ლაპარაკი არ არის მხოლოდ ამ პროექტზე. მე იმედი მაქვს რომ აი მარტივ რაღაცას გეტყვი, შენ დარწმუნებული ვარ, გაქვს გარკვეული სია ვებ გვერდების, რომლიდანაც იღებ ინფორმაციას და მათი გჯერა, შენ იცი მათი მათ პროფესიონალ ისში ეჭი არ გეპარება. სწორედ ასეთი რაღაცა მოხდება. ახლა დღეს ჩვენ უყურებთ იგივე რუსთავი ორს, მე პრინციპში დღეს უყურებ მხოლოდ და მხოლოდ რაღაცა გარკვეულ გადაცემებს ან რაღაცა ნაწყვეტებს, იგივე აი რაღაცა მაი ვიდეოს. ანუ ირჩევ შენ თუ რომ რა გინდა რომ ნახო რა მაგას. ეს ლოგიკურია და ეს აუცილებლად მოხდება. ეს არის ტელევიზიის მომავლის ტელევიზია არა, ეს არის ჩანასახი. ახლა ჩვენ ტივის საშუალებასაც გაძლევს რომ იგივე იმ ტელევიზიაში წაირჩიო როგორც სერგი ხო რას უყურებ? დასაგებია. ამიტომ ეს იგივე თქვა მაგისტრის თქვა თქვენი პირველი საზრუნავი უნდა იყოს, ანუ საზრუნავი სურვილი მაინც რომ თქვენ ქვეყანაში იყოს ეს ინტერნეტის ჩვენ რაოდენობა რადიკალურად ყოველდღიურად რამდენი ჩართვა ხდება ინტერნეტში ამის შემოწმება შეიძლება და არის კიდე მონაცემები რომ პოსტსაბჭოთა სივრცეში ანუ საქართველოში არის ყველაზე მეტი მომხმარებელი ასე ვთქვათ ინტერნეტის და მთელ საქართველოში შეხოდეს არა მარტო თბილისში. იმიტომ მუშაობს შესაბამისად აი ექსუსები მუშაობს რა არის მე შესაბამისად ამის შეში რომ ჩვენ მომხმარებელი არ გვაყოლება არ არის.
დამატებით სერგი მახსენენ რომ რაღაცა გარკვეული თაობა არის მუდმივად მიმული ესე ვთქვა ინტერნეტზე ეს ესეა მაგრამ უკვე დიდი თაობის წარმომადგენლების ესე ვთქვა ნელ-ნელა ეპარებიან და ითვისებენ და ჩვენ გვაქვს გათვლილი ესე ვთქვა ყველა ასაკობრივ კატეგორიაზე ყველა თაობისთვის სხვადასხვა ტიპის ვლოგები მაგალითად მინდა ვახსენო ერთ-ერთი არის ნანა ჯორჯაძის სიტყვაზე რომელიც გააკეთებს მოდი ჩამოთვალოთ ხო ეს რომ არ გამორჩეს არავი ნანა ჯორჯაძე არის რომელიც გააკეთებს პორტრეტებს ძალიან ცნობილ და ყველასათვის საყვარელ ადამიანებზე არის გიგი გულედანი ერთ-ერთი რომელიც ამზადებს ძალიან საინტერესო გადაცემას რომელსაც ქვია ტაიმლაინი და სოციალურ მედიაზე არის ყველაფერი აწყობილი არის მოდაზე გადაცემა რომელსაც აკეთებს მაკა გუკულავა და ნატა სოფრომაძე არის კიდე ტუშაბერიძე რომელსაც თვეში ერთხელ ექნება ლაივ სტრიმი სწორედ მომხო ლაივი იქნება იქვე შიგნით არტარიაში მოხდება ეს ყველაფერი ბატო წერეთელი უკვე აქ არის და ვახსენეს დანარჩენების ვიღაცა რჩება ალექსანდრე ბაგრატიონ დავიდოვი რომელიც აკეთებს ჰოსპიტალს და ძალიან საინტერესო გადაცემაა იმიტომ რომ ესე კონკრეტული თემა არ აქვს აი ყველაფერს მიედმოედება და რაც ახალია რაც ისო ყველაფერი შეგვიძლია არის ზურაჯიშვილი იგივე ზომბი იგივე ზომბი რომელიც აკეთებს ხელოვნება და თანამედროვე ტექნოლოგია და ეს არის კოსმოსი პირდაპირ გაგებიდეს ვლოგი იმიტომ რომ ის საოცრება ხდება მან შოთა გაგარინ და ალექსანდრე შეღვინაძე რომლებიც აღმოაჩენენ ხოლმე რაღაცებს აი ხო მაგალითად რაღაცა ერთ-ერთ წიგს აღმოვაჩენთ ერთად ესე ვთქვა და რჩება კიდევ ვინმე მე მგონი ვიდეო ბლოგერებიდან ჯერჯერობით არა და პლუს იქნებიან ბლოგერების ბუნებრივია რომლებიც ყოველ დღიურ რეჟიმში ტექსტუალურ ნაწილს მოგვაწვდიან და სხვათა შორის გაცოცხლდება ძალიან კრიტიკა იმიტომ რომ კრიტიკა დღესდღეობით საქართველოში პრაქტიკულად ვაშა ბუღაძე დაგვავიწყდა ვაშა ბუღაძე დაგვავიწყდა თეატრი იმედი გულისხმობდა რომ დაგვავიწყდა ის პირდაპირ დაანდირი ეხაზერი ხო პირდაპირი მაინც გიორგი კეკელიძე ლიტერატურა აქვს გიორგი კეკელიძე პირდაპირი ეთერი ანესტაზი არის ჯაზი ანუ ყველაფერს მოვიცავთ აი ეს ძალიან რთულია იმიტომ რომ ძალიან ბევრი ვართ უკვე სხვათა შორის აი მინდა აღნიშნა რომ დაიწყდა ეს პროექტი სულ ვიყავით რამდენიმე ადამიანი და ისე მოხდა რომ იმის გარდა რომ ჩვენ ურეკავდით ვიღაცებს იქით გვირეკავდნენ ვიღაცები და გვეუბნებოდნენ რომ ჩვენ გვინდათ ამის გაკეთება იმიტომ რომ ყველასთვის რატომღაც ეს რატომღაც არა ზუსტად ვიცით რატომ მაგრამ აღმოჩნდა რომ არის ძალიან საინტერესო ძალიან ჩამწევი ძალიან დინამიური და ძალიან ახალი და ყველა ამბობენ რომ ჩვენ გვიცნობთ ამაზე და ბუნებრივია კლევების მიხედვით აი ბოლო კლევებს რომ შევხედოთ რა უნდა რომ ნახო საზოგადოება ზოგადად რას უყუროს არის კულტურა ხელოვნება შემეცნებითი გადაცემები და ასე შემდეგ ეს ყველაფერი ერთად გაერთიანდება ამ ვიდეო პროექტში ყირელოთ ეს გაკეთილია საოცრებად იქნება და ეს არის პრეცედენტი იმის რომ შეიქმნას ქართული ვებ პორტალი არის თავისთავად მაგრამ რაღაცა არც სააგენტოსავით საიდანაც მედია სხვა მედია საშუალებები ტელევიზ 2 საიდანაც მიიღებენ ინფორმაციას ესე ვთქვა და განავრცობენ სხვადასხვა არხები თუ სხვადასხვა სააგენტოები მეორე არხი რუსთავი 2 ტელევიზორი 2 მე ერთი რაღაცა მინდა დავამატო კიდე რაც ძალიან მნიშვნელოვანია ამ პროექტთან დაკავშირებით ეხა ეს მხოლოდ და მხოლოდ არ მინდა რომ ჩათვალოთ რაღაცა გარკვეული სპონსორინგის სახე აქვს ამ პროექტს მაგრამ ძალიან კარგი საინტერესო პრეცედენტია ძირითადად საქართველოსში სპონსორინგი ხდებოდა პროექტების როდესაც არსებული პროექტია ადამიანი რაღაცას აკეთებს და მე ეძებს სპონსორს თქვა და აი ბოლო რამდენიმე წლის მანძილზე ელექტრონავტებზე ხდებოდა ასე აქ არის უცხო პრეცედენტი ანუ ერთ-ერთი ინიციატორი გახდა სპონსორი ანუ მან მისგან წამოვიდა ეს ინიციატივა და მე ვფიქრობ რომ ეს იქნება ახალი ეტაპი საერთოდ მარკეტინგის თვალსაზრისითაც იმიტომ რომ საშუალება უამრავია და საშუალება არის რომ გახვიდე ახალ თაობაზე გამოზარდო ეს თაობა გაყვე ამ თაობას შენი პროდუქტი და მე ვფიქრობ რომ ეს დააფიქრებს ძალიან ბევრ კომპანიას როდესაც ჩვენ აუცილებლად გავხვდებით წარმატებულები ამაში მე დარწმუნებული ვარ რაღაცა პროექტები იმუშავებს რაღაცა არა მაგრამ ყოველ შემთხვევაში აი ეს ფორმა სპონსორინგის რა ეს იქნება მომავალი და ასე იმუშავებს აწი მარკეტინგი საერთოდ თან დიბის დაბადების დღე ისეთი მოიწყო შესანიშნავი რომ ამაზე ყველაფერი შეერთავს სამაგალითო და სხვა შორის ძალიან ისეთი кайისა აქვს რა მიმართულება აღებული და აქვე მინდა ტიპისისთან დაკავშირებით დაკავშირებით ძიმა უკაცრავად თუ შეიძლება თქვენ იცით კინოპროექტის პრეზენტაცია სწორედ თქვენთან იყო და ეხლა მიდი ზუსტად გადაგებები კინოსი სულ ცოტა ხნის წინ როდესაც ბატონ მამგახაზარაძეს ჰქონდა შეხვედრა 60-ვე გამარჯვებულთან იქ თქვა ფრაზა
რომ ეს არ იქნება პირველი და უკანასკნელი და TBC Bank-ს ამავდროულად სულაც ერთი დაბადების დღე ექნება, იმიტომ რომ ფანტასტიკური ყოველ წელს თითო ფილმი, ესე ვთქვა, რა ფორმით 12 პატარა ნოველა ერთმანეთ გაერთიანებული თუ არაჯერ არ ვიცით ბუნებრივია, მაგრამ ყოველ წელს ფილმი, ახალი ქართული ფილმი, ესე ვთქვა, TBC-ის ბრენდქვეშ აუცილებლად წინაზე მთელი ამბავი იყო იმას დაკავშირებით 12 იქნება და რა მოხდა? ბატონი მიშა კობახიძის ინიციატივა გარკვეულწილად დაგმოყობილდა. ჩვენ შევხვდით როგორც 12 რეჟისორს გამარჯვებულებს, ასევე იმ რვას, რომელიც ესე ვთქვა, შორტლისტში იყო, მაგრამ არ იყვნენ გამარჯვებულები, და მათივე სურვილით და შეთანხმებით ისინი დღეს არიან რეჟისორების ასისტენტები. მათ არ მოისურვეს, რომ იყვნენ ორი რეჟისორი ერთად ერთ ფილმზე, თუმცა ასისტენტები აუცილებლად ჩართულები არიან, ერთ-ერთი მეიკინგს აკეთებს თვითონ აი ამ პროცესთან დაკავშირებით და დანარჩენები არიან ასისტენტები. ბატონო მიშა, ესეთი გუცფელ და საყვარელი იყო მაგ დროს, გახსოვთ ხო ეთერი? ცოტა ეთერში კი ცოტა ის, ვითომ არა ძალიან კარგია რომ ხელი გულით ნერვიულობდა ამ ბავშვებზე რომ არ ბუნებრივია, იმიტომ რომ ახალი თაობა მოდის, ახალ თაობას ჭირდება ხელი შეწყობა და TBC ბანკი ბუნებრივია ახალი შესაძლებლობების კუთხით, იმიტომ რომ მთელი ეს წელი ახალ შესაძლებლობებზე აგებულია მთელი მარკეტინგი და არა მარტო ან TBC ბანკი ზოგადად თავის საფუძველშივე ეს უდევს, ბუნებრივია ძალიან ღიად წავიდნენ ესე თქვა ამ წინადადებასა. კი ბატონო, არ მინდა რომ გამოჩეს ასე მწერალი ბლოგერები, ანუ რამდენიმე ვიდეო ბლოგერი თან წერს კიდეც, ანუ ვინც დავასახელეთ აქედან სურაჯიშკარი, ანიშოთა გაგარინე, ალექსი ღვინანძე დაწერენ, ასევე გიორგი კეკელიძეს დაწერს. ჩვენც ხანდახან როცა მოგვინდება ალბათ, თქვენც გამოგვიზარეთ ჩვენც. კი, კალანდიამ გაიერო თუ? აი, გიორგი კალანდია, ასევე გამოჩეს. გიორგი კალანდია. ის ბუღაზა და კალანდია გამოჩეს. ახლა ესენი ზიან და აი ზიარია. ძალიან ბევრი კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მოდიში ვიღაცები გამოჩეს. ხან უბრალოდ მწერალი ბლოგერები, სანდრო ნავერიანი, ლეონარდა, ნათია გურიაშვილი, გიორგი კეკელიძე წერს კიდეც და გადაცემასაც აკეთებს. ეგაცა გამოხება აუცილებლად. არ გვინდა ხო ჩვენი ბრალია გადაგეკიდეთ. გიორგი ხასაია. არ ვიცი, მინდა ასახო გიორგი. გიორგი კალანდი აკეთებს ძალიან საინტერესო პროექტს, რომელსაც ქვია ქართული. ესე ვთქვათ და აი ყველაფერი ქართული აფიშა, ქართული სამოსი, ქართული სასახლე, აი ყველაფერი ის რაც არის ძალიან ქართული ჩვენთვის, ტრადიციული და ასე შემდეგ, ყველაფერი იქნება. გიორგი მოხარო რომელიც ჩემი საყვარელი პეპატა შემოგია. აი, ვაჟაფშალოდა ძმარო ფეგმუს თამაშობდა გიორგი კალანდია მეთხრა და მაყო ფოტოები და მონა გაჩვენო, ნუ მივიდე. ეგ ეხლა იქნება მაგან მაინც უშველოს ამას. ძალიან მნიშვნელოვანი ერთი ფაქტორია კიდევ ეს პროექტი, რასაკვირველი ინტერაქტიულია, იმიტომ რომ ინტერნეტი თვითონ ითვალისწინებს ამას ყველაფერს და ჩვენთვის ძალიან მნიშვნელოვანია რომ ახალი ადამიანებიც აღმოვაჩინოთ, ამიტომ ინტერაქციის საშუალება იქნება ბევრი. ჩვენ შევეცდებით რომ გარკვეული სტიმული მივცეთ იმ ადამიანებს, ვინც ხელს შეუწყობს ამ პროექტს, თქვათ ეგრეთ წოდებული დაშეერების კამპანიას ხელს შეუწყობს. ჩვენ გვექნება ძალიან ბევრი საშუალება იმისათვის რომ რაღაც კონკრეტულ ხონიზიებებზე, კონცერტებზე დაუპატიჟოთ ეს ადამიანები, ასეთი რაღაც ეგრეთ წოდებული street team-ის შექმნა გვინდა, თუ გნებავთ VIP ჯგუფი დაარქვით ამას. ასე რომ თუ რაღაცა გაინტერესებთ, კულტურა გაინტერესებთ, თუ გაქვთ სურვილი რომ თქვენი შემოქმედება რაღაცნაირად გამოხატოთ, რაც შეიძლება ბევრმა ხალხმა გაიცნოს ეს ყველაფერი, შემოგვიერთით, დაგვიკავშირდით, ეს ყველაფერი ხაზი არტერია ჯიზე და მოკლედ ჩვენაბა დღეს რას ვაკეთებს? ლაში არის. მაგას ვაკეთებ. ახლა ის პირველი დამჭირა. ახლა ბინდელი თქვა რომ ანუ მოლოდინი ბუნებრივია გაჩნდება და უკვე შემოვლენ ადამიანები. ეხლა მიმდინარეობს კინოპროექტი, ბლოგინგი მიმდინარეობს კინოპროექტის და სავარაუდოდ 17-18 რიცხვში უკვე პირველი ბლოგები ჩაეშვება. ესე იგი, არ ვიცი, ჩემოსოფო ყველა გისურვო თუ არა წარმატებები, მაგრამ ნუ მადლობა მოგახსენებთ სტუმრობისთვის. დელით ბატონო, ჩვენთან და წამო. მე ეს მიმართ უდიდესი ნდობა მაქვს, რადგან ჩვენი საუბრო და ასე. მოგავლეთ თუ მიდგეთ ფათაშორის თუ გახსოვთ. ოთრა ჩვენ მადლობა ზეს ათმოსფეროვისთვის მაყურებელს კი შევახსენებ არ გამორთო ტელევიზორზე ეხა იწება ისა თავდავი იწება კურიერი იწება პაროტებს გისურვებთ თქვენ გვერდ გიგულეთ ფლებისმიერ დროს რა ვიცი და მე მგონი კარგი საქმეა ძალიან და კარგი საქმე კარგად წავა და კარგად დაგვირგვინდება და შედეგს რაცაც გსურთ იმ შედეგს აუცილებლად მიაღწევთ ისეთ შემოდგენობაა შეკრები წავეთ ეხა კურიერი იწება არ გადახარ არ გამორთო და არ გადახარ ტრიალებს მაგიდა